მიდი გააგე დროზე. ხო, ეხლავე. დავით? მოდი რა დროზე? მოდივარ აბა რა ვშვები კაცო. აი ეხა მოგივლე. შედი შენ ვის გაუბედები? შენ ვის მიატიე ხელი, ჰა? შენ დამპალო, აქ დაგალბო. შენი წანები ვინახი, ჰა? მაგი ღისტი ვარ მე თქვენგან. მოიცა. ავიდე ერთი უფროს და თუ არ გაყურყუტე კიდევ ერთი წელი. რა იყო რა? კარგი რა, თავი დამანე. რა დათო? როგორ ხარ? ჩემზე მიჭირს. შენ როგორ ხარ ბიჭო? რაც გერჩია? დავით, ჯიგარი ხარ, ჯიგარი ბიჭო. რა ქენი, დავბრახუნე? ნახე რა თქვა მაგ ნაბოზორმა, მე მაგის ღირსი ვარ, ოტო. ეხლა აღარ გამომიშვებენ და მიმატებენ ალბათ. არ გეწყინოს რა. ეგ ნაძორი ჩემი ახლობლის დედას გაიგაჩა. შემოახე ყველაფერი თუ ის ჩემი ახლობელი რუსეთში გააგანეს. გაძლიერებული რეჟიმის კოლონიაში. მე აქედან სხვანაირად ვერ გამოვიდოდი. არ გეწყინოს რა. შენ მე სულ ფეხებზე კიდე ვარ, ხო იცი? მაგას ნუ მეტყვი და რაც გინდა ისე მითხარი. რას აკეთებ მან? გამოდი აქეთ. ო, რა გაყვირებს? მზადა ხართ? მოე, მოდიო გააღე. მოდი, მოდი კაცო, გააღე რა დროზე. აბა, გამოუშვი. მიდი. გამოუშვი ხო, აბა რა შეფეხება წინ ეს. შეიძლება ბატონო. მობრძანე. გაიწი. აბა ჰე, გამომსედრე. მუსოლინი შე ბოძე. რა შენ ბიჭო მოიტანს ხო? რა შეხედე რა იყო? რა საგავს ეხლა ამათ ჩაქცე რა არის? მაიტასა როგორ იქნება ეს? რა ატრაკეს რა? რა ვიცი აბა. ეგ წამპალი ეგ. აბა წავედით. გაიცანი ეს ჩვენი ძმაა. სასიამოვნოა. წავედით. წავედით აბა ბედნიერად. ბედნიერად. ლოგამ დავით, შენიც. მადლობელი ვარ. მშვიდობით. გაგაცილე. დიდი მადლობა, ნუ შეწუხდებით. რა შეწუხებაა, როგორ გეკადრება? რას ამბობ? ეს ის არ არის ინსტიტუტის დირექტორი რომაა, ფიზიკის ინსტიტუტის პროფესორი. ხო. ესენი მაგის შვილები იყვნენ? ხო რა. ევგენის დაჭერილები იყვნენ? ხო, ეხლა განთავისუფლდნენ. ა. ხედავ შენ. აი ეს კიდე ჩემი ახალი აღმზრდელია, შენ არ იცი. მაკარენკო ვინა? რაო? რა რაო? როგორ არის ამის საქმე? რა ვიცი აბა, მე ვიმკითხავ. ზევით ავიდნენ უფროსთან. აუ! ეს თუ აქ დარჩა კიდევ, ნაღდად შემომაკვდება, ხო ვიცი არა? ეგ დასწრებაზეა თუ ძალიან გულით გინდა. რატო? გამარჯობათ. შენ მაგის მამა ხარ არა? დიახ. აი შენი ნახვა მინდოდა სწორედ. ისმენთ ბატონო. ასეთი დამპალი და ხელიდან წასული შვილი რამ გაგაზრდებინა? რა არის იცი? დამპალი თვითონ ხარ. რატო? მე ყოველთვის მიკვირს, როცა მაგაზე ცუდს მეუბნებიან, მე ისეთს ვერაფერს ვერ ვამჩნევ. რა? ვერ ამჩნევ? ე, თავი დაგვანებე რა შენ ნაბიჭვარ. ე, შენ ჩემი წერა ხარ იცოდე. რა? რატო? რა შვები შვილო? ბოდიშს გიხდით ბატონო. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ბატონო. ბოდიშს გიხდით. ვერ ამჩნევ არა შენ დამპალი. შენ მოკვდები. არა? არა ძალიან მალე. რატომ კადრულობთ ბატონო? ოთხი თვეა რაც აქა ვარ. ამ ოთხი თვის მანძილზე ხო სისხლი გამიშრე. ე, მაგარი ხარ არა? შენ სისხლს დავლებ შეახვარო. შენ ვიზე ატიე ხელი შენი დედამო. აა, არაფერი შეგეჩერებ. ბატონო, დაწყნარდით. ეს მამაა რა შენი? მოდი. ხელი შეპიტარასო. ხელი გამიშლის. ეხლა გამიშლის ხელი ბატონო. აქეთ ვიყურე. რას კადრულობ თუ იცი? ხელი გაუშლი. გაუშლი ხელი შედამპალი. ეს რა არის? რა არის ეს? ჩვენი სახეა ბატონო. ჩემი სახეა? ჩემი სახეა? მოკვდა ვიცოდე. მოკვდა შენი დედამო. ეხლა ვიყურე. ჩვენი სისხლი და წინაგი რაც ბატონო, ჩვენი კარგი რა ისე ვერაფერ ვერაფერ არა გუშში არა კაცო. რა ბიჭო არა გამოდით კაცო დახვდით. ამბავი რა შვები კაცო მოდი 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 ადი.